როგორი წარმოგედგინა სტუდენტობა და როგორია სინამდვილეში? წარმომედგინა, რომ უფრო მეტ დროს გავატარებდი სწავლაში, მაგრამ იმდენად კარგად გადავანაწილე დრო, რომ გართობისთვისაც დამრჩა და სწავლისთვისაც. სულ მაგარი აუთფიტები სავსე მეგონა, მაგრამ ვცდილობ გადავრჩე უბრალოდ. ძალიან სახალისო, ამავდროულად ძალიან შემეცნებითი. ისე ამიხვდა ყველაფერი, როგორც წარმომედგინა. მეგონა თავიდან ვერავის ვერ გავესვამდი და აი ესე ვიქნებოდი და ყველას ვიცი რომ ძალიან მაგარია პირიქით. მეგონა რომ ჩემ ფაკულტეტს ვერ გავუმკლავდებოდი, თუმცა იმდენად კარგად ხსნიან მასალას, რომ საკმაოდ გამიმარტივდა ჩემი სასწავლო პროცესი. გრანტი გაქვს? სამწუხაროდ არა. ერთი სიტყვით დაგვიხასიათე სტუდენტური ცხოვრება. მრავალფეროვანი. გადასაღად შენით იხდი თუ გეხმარებიან? ჩემით ვიხდი. გრანტი გაქვთ? არა. კი. საქართველოს ბანკის სტიპენდიაზე თუ გსმენიათ? არა. მოკლედ, თუ ხარ ბაკალავრის სტუდენტი, შეგიძლია პირველივე კურსიდანვე ჩაერთო სასტიპენდიო პროგრამაში და მოიპოვო 100%-იანი ან ნაწილობრივი დაფინანსება. რეგისტრაცია გრძელდება 15 აპრილის ჩათვლით, ასე რომ დრო ჯერ კიდე გაქვთ. შეგიძლიათ სტიპენდია ბოგ ჯიზ შეხვიდე და იქიდან გააგზავნო აპლიკაცია. ძალიან დიდი მადლობა. და დაფინანსების მოპოვება მაშინაც შეგიძლია თუ 50-იანი ან 70%-იანი გრანტი გაქვს. ან თუ 100%-იანი გრანტი გაქვს და კერძო უნივერსიტეტში სწავლობ. გრანტი გაქვს? არა, გრანტი არ მაქვს. თუ გვიყურებ და სტიპენდიის მოპოვება გინდა, სააპლიკაციო ლინკს ჩვენს Linktree-ში იპოვი. გახსოვდეს, რომ განათლების გზაზე არ გაჩერდე.